Negaflavar, Tavuspar Universitetis, Kanzleri, Baton Ilasha Gutsiri, Negaflavar, Tagarov Universitetis, Rektori, Zalin Dedi Madlobar, Munazi Leopt, Chuens, Chemets Nebit Konkursi, Sanzuhar, Amidis Gamo, Birma, Munazi Leopt, Tresa Kunda Opilimo, Birma, Aherka Mosla, Tunca, Mat, Espoela Prizi, გადაეცემა თან მეგობრების საშუალებით ან ჩვენ მივაწვდით თქვენ კი კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა იმის გამო რომ მიუხედავად ესეთი უამინდობისა გვეწვიეთ აგრარულ უნივერსიტეტში დიმის საუნივერსიტეტო კამპუსში ამ შეხვედრის შემდეგ და დაჯილდოების ცერემონიის შემდეგ ვსურს შემოგთავაზოთ მცირე ექსკურსია უნივერსიტეტში შეიძლება თქვენთვის ბევრი საინტერესო რამ ნახოთ და შეიძლება თქვენ მომავალზე არჩევაზეც იმოქმედოს დღეს დანახმა და განცდილმა. ეხლა რომ გადავიდეთ უშუალოდ თვითონ კონკურსზე, თქვენი ფოტოები ყველა ასე ვთქვათ გამარჯვებული საიტვირთება ვებგვერდზე და ფეისბუქზე, ისე რომ შეგიძლიათ თქვენ მეგობრებს და ნაცნობებს ცერემონიის ფოტოებით და თქვენ მეგობრებს და ნაცნობებს გაუზიაროთ ეს ფოტოები. დავიწყებ ხატია ხუცაიძით, ქვემო ალვანის საჯარო სკოლა, ახმეტა, თუ არის ხატია? Არის? ცოტა რთული ჩამოსასვლელი იქნებოდა. თამარ გურჯიძე, 59 საჯარო სკოლა, თბილისი. ეს თამარია. მარიამ ფაჩუაშვილი, ქუთაისი, 51 საჯარო სკოლა. მადლობა. მოხვედი, გადმოგცემენ ფოტოსთვისაც. გიორგი არჩევანიძე, 207 საჯარო სკოლა, თბილისი. შემდეგ არის ავთომ გელაძე, ქუთაისის 51 საჯარო სკოლა. ესე ქუთაისის 51 საჯარო სკოლა, როგორც ჩანს, ოჩარები და მარჯვეები არიან. ნინო მრელაშვილი, ახმეტა, ქვემო ალვანის საჯარო სკოლა, ესეც როგორც ჩანს გამორჩეული სკოლაა რაიონში. ჯონი ხუციშვილი, თბილისის 22 საჯარო სკოლა. გივი ჯორჯოლაძე, საჩხერის 1 საჯარო სკოლა. მარიამ ხურციძე, ქუთაისის 17 საჯარო სკოლა. ხო, გადაიცემ. შეიძლება. საბა ტონია, ქუთაისის ქართულ ევროპული სკოლა. სამოსური ჩამოვალო, მარა ეთობა გიზის გზაშია. ჩამოვალო. საბასაც წაიღე, მარია. მარია საბა მოვა და და ღირსი იყო მისი ნამდვილად. დავით მანგოშვილი, რუსთავის 2 საჯარო სკოლა. ჩვენ ძალიან გვხარია, რომ ამ დაჯილდოებაში საქართველოს გეოგრაფია ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი. სანდრო ბარსონიძე, საჩხერის 1 საჯარო სკოლა. მარიამ კობაიძე, თბილისის 51 საჯარო სკოლა. მარიამს ცოტა დააკლდა, რომ ესე იგი მთავარი პრიზებიც მოეგო, ის მე-9 ადგილზე გავიდა. ირაკლი ბულისკირია, დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, თბილისის საჯარო სკოლაა ეს. მარიამ მიქაურტაძე, საჩხერის 2 საჯარო სკოლა.
თეონა დოლიძე თბილისის მეოთხე საჯარო სკოლა. ნუკა სოსელია თბილისის სკოლა ოლიმპი. Და ამით ასე თქვა დასრულდა გამორჩეული 20-ის კონკურსანტების წარმოდგენა და დაჯილდოება და გადავდივართ ასე თქვა საპრიზო ადგილებზე, რომელსაც ლაშა დაასახელებს. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მე ვარ ლაშა ბოცილიძე, უნივერსიტეტის აგრარული უნივერსიტეტის რექტორი. როგორც ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა, ესე მესამე ის გამარჯვებულები. თან საინტერესო ის არის, რომ დროთა განმავლობაში, ანუ თქვენი დრო გამარჯვებულთა დრო კიდევ უფრო და უფრო უმჯობესდება. ლაშაშა გადავალუკე დაჯილდოებაზე, მეოთხე ადგილზე გადავიდა ბექა კაკაბაძე თბილისის მეოთხე საჯარო სკოლიდან. მისი გვარი 55 და 59-ი წარმოადგენს. ეს ბექას ბექას ჩვენ გან მიმოცვა და წარმატებულს. მესამე ადგილი 17 წუთი ზუსტად გიორგი ყოჩიაშვილი დედოფლის ხარო პირველი საჯარო სკოლა. სასეოდო მუსიკას მოუსმინოს. ცოტა სხვანაირი წარმოედგინენ გიორგი. ხო, გიორგი და ბექა ძალიან უცნაური. მეორე ადგილზე 15 წუთი და 59 წამი. ეს არის დრო. მასაჩქარ გადაეცემა Amazon Kindle. ეს არის გიორგი მიკაცაძე საჩქერეს პირველი საჯარო სკოლა. გიორგი პერსონალურად არის წარმოდგენილი. გადაიღო ფოტო. ფოტო. და მთავარი პრიზი. სამეტი წუთი და 52 წამი. პრიზი მე მგონი ხვდებით რაცაა. ნეტბუქი, Aspire One, ასერის ნეტბუქი, აჩიკო აქციაური, თბილისი 22 საშუალო სკოლა. გაიმარჯვა კვირის იმაში რა ქვია. აქამდე წინაპირებში მხოლოდ რეგიონებიდან ხო. ამ მოგეთქვით, რომ 3700 მოთამაშეა, ისე რომ იონი ასე ვთქვათ არ არის 20-ში მოხვედრა. თქვენიც რომ ვინც დღეს დაჯილდოვდით, გარდა იმისა, რომ ეს საჩუქრები და პრიზები მიიღეთ, გადახვედით მეორე ტურში, რამდენიმე კვირა მეორე რამდენიმე კვირას ჩვენ შემოგეხმერებით. მეორე ტურში მოგიპატიჟებ, მეორე ტურში ცოტა უფრო გართულებული შეკითხვები იქნება და შესაბამისად პრიზებიც ასე ვთქვათ, უფრო წარმტაცი იქნება. შემდეგ მოგიწევთ აგრარულ უნივერსიტეტში მესამე ტურზე, სადაც შეგიძლიათ ასე ვთქვათ მოიგოთ მათ შორის უცხოეთში დამგზავრება. მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი კონკურენცია ამ შემთხვევაში თქვენთვის შეიძლება პირდაპირ ინტერესებში არ შედის, მაინც გთხოვთ, რომ თქვენი მეგობარი ნაცნობი მეთორმეტე კლასელები მოიწვიოთ ამ კონკურსში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში წაგებული არავინ არ არის. შეიძლება იყოს მხოლოდ ასე ვთქვათ გამარჯვების სხვადასხვა ხარისხები. ძალიან დიდი მადლობა. პირველი ტურის შემდეგ კვირები გრძელდება და ასევე ალბათ კარგი იქნება, თუ თქვენი მეგობრები იქნებიან პირველი შემდეგი კვირის გამარჯვებულები. ამიტომ ეს სამაჯურებით სიმპტომაც დაგირიგეთ, რომ თუ თქვენ მეგობრებს გაუზიარებთ და დაინტერესებთ, შეიძლება მათ ისინიც მოხდნენ გამარჯვებულთა რიგებში და მათაც მოიგონ ესეთი საინტერესო პრიზები. მეორე ტური და მესამე ტური ამისტავაზე, ალბათ ამისტავაზე ცალკე დაკავშირდებით აუცილებლად. მადლობთ. ეხლა აი უნივერსიტეტში ტურისტვის გთხოვთ გიორგი დაგაჭირდებით. ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც არის, ანახავ.
თავი ესე რომ უდაგეზარებად გარანტი. ხო, მოსაწყენი არ იქნება ნამდვილად. ხო.